вас нету церкви? Кэра, аргакт эклесия, раткма унда гакт. Чунт гинда сопхоши он кондес эклесия. Да, тоже пил, потому что чвени сопхельши арарис эклесия. Ძალიან დიდდება რომ ჩვენი სოფელში ეკნება ეკლესია. ახალქალაქის სოფელ გომანში ადგილობრივი სომხური თემი ეკლესიის მშენებლობას ითხოვს. სოფელში ამბობენ რომ ფული შეაგროვეს, ტაძრის ასაშენებლად ნებართვის მისაღებად განცხადება დაწერეს და შენობის რესტავრაციის მოთხოვნით ჯერ ახალქალაქის მერიას მიმართეს, მოგვიანებით კი პროექტის შედგენა და ფუნდამენტის სიმყარის გასაგებად ორმოს გათხრა დაიწყეს. Натолодат не може да се гребе фундаментите се само смеблат. Дај чеда туара, тави да ромаеше не би на теклесија. Документи ше гребува дај чеда стрилиши гасак замлат. Не бат фаро маегот. Рата дровула ташенде теклесија. Санам сул чамо ингрева. Тели сопели пезе дао декит, пули ше вагрувет. Ава ше не птау цигрилат. Ойла сопен сакус теклесија, марто чуен ватасе теклесија изгареше дарчениле би районши. Ახალქალაქის მოძღვარს მიმართეთ, რომ ენახა და ეთქვა, როგორ მოქცეულიყავით. ისიც მოვიდა და ყველაფრის ორგანიზება გაწია. მოვიდნენ მერე და ამოთხარეს გეოლოგთან ერთად. სოფელში მდებარე სომხური ეკლესია კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსს ატარებს. ტერიტორიაზე მიწის სამუშაოების ჩასატარებლად ნებართვა არავის გაუცია, რის გამოც კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს შუამდგომლობის საფუძველზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გომანში ძეგლის დაზიანების ფაქტზე სისხლის სამართლებრივი მოკვლევა დაიწყო. გამოძიება სააგენტოს ზედამხედველობის სამსახურის ინსპექტირების ჯგუფის მიერ 4 ივნის სოფელში მდებარე სომხური ეკლესიის ტერიტორიაზე გამოვლენილ მიწის უნებართვო სამუშაოებს ეხება. მომხდარს არ ეთანხმება ვიკარიუსი მალათია და მიიჩნევს, რომ მოსახლეობას უკანონო არაფერი ჩაუდენია. Сопел Гоманში ეკლესიის ეზოში უკანონო არაფერი გაკეთებულა. ახალციხიდან მოვიწვიეთ სერტიფიცირებული გეოლოგი. მან თავის სამუშაოს შესასრულებლად სამ ადგილას ამოათხრევინა ორმო. სამწუხაროდ აღიძრა სისხლის სამართლის საქმე. მე უკვე ვაცნობე სამართალდამცავებს, რომ ვანდალიზმის ფაქტს ადგილი არ ქონია. გომანის წმინდა გრიგო განმანათლებლის სახელობის ეკლესიის ეზოში სავარაუდოდ მოძღვრის საფლავი იყო. ხელთ მაქვს ექსპერტიზის დასკვნა, სადაც წერია, რომ იქ ყველაფერი ნორმალურად არის და ასევე მაქვს პროექტი, რის მიხედვით თაც უნდა გარემონტდეს ტაძარი. ვიდრე ეკლესიის ეზოში ორმოების გათხრას დაიწყებდნენ, მანამდე პროექტის შესადგენად ვიკარიუსი მალათია ადგილობრივ თემთან ერთად გეოლოგს დაუკავშირდა. უშანგი ყულჯანიშვილი ამბობს, რომ მისი მითითებით ეკლესიის ეზოში 3 ორმო გაითხარა, საიდანაც 2-ში წინაპართა ძვლები გამოჩნდა. ეს საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ორმო კვლავ მიწით ამოევსოთ და გეოლოგს დასკვნა დაედო. დაახლოებით მეტრის სიღრმეზე რო ჩავედით, უკვე ძირს გამოჩნდა ძვლები და გავაჩერებული. Ро метхват ром культурული მემკვიდრეობის ძეგლია არ მივეკარებოდი ეს იცოდე და დავიმალეს მე მაგათა ვკითხე და რომ ესე მეთქი ეს ვისი გაშენებულია მეთქი და ეს სოფლის მოსახლეობის გაშენებულია ისე თავის დროზე 1850-იან წლებში რაღაცა მე ახლა აღარ დავეჭვდი იცით რომ ასეთი სტატუსი ხონდა ამ შენობას თორე ხო არ მივეკარებოდი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვის სააგენტომ მომხდარზე ინფორმაცია 7 ივნის გაავრცელა. განცხადებაში ნათქვამია, რომ ადგილზე დათვალიერების შედეგად უკვე დადასტურებულია ეკლესიის სამ ფასადთან მიწის ფართობზე მძიმე ტექნიკით მუშაობის კვალი, რის გამოც დაზიანებულია ეკლესიის ეზოში მდებარე სამარხები. არის მეცხრე, ანუ პირველად იესა მეცხრე საუკუნეში შემდგომ პერიოდებში არის გადაკეთების კვალიც, მაგრამ თავი რა არის რომ ზუსტად ეს мотиваცია გახდა ჩვენთვის ახლა საბედნიეროდ ძალიან ბევრი ძეგლი გვაქვს მაგრამ ყველას ერთიანად მაინც ვერ ვეხებით მაგრამ აი ეს სამუშაოები мотиваცია გახდა რომ 2021 წელს სააგენტომ თავის სატიტულო სიაში ჩასვა იმისთვის რომ დაეწყოთ ამ ძეგლის კვლევა და შემდგომში რეაბილიტაცია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოსა და რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოში განმარტავენ, რომ სავარაუდოდ მეცხრე საუკუნის ძეგლის დაზიანება მძიმე ტექნიკის უნებართო ჩარევამ გამოიწვია. ელვარდ ზაზაძის თქმით, სააგენტოს მხოლოდ რეკომენდაციის გაცემა შეუძლია, ისიც მხოლოდ არქეოლოგიური კვლევის ჩატარების შემდეგ. მანამდე კი აუცილებელია გაირკვეს, ვის მფლობელობაშია კონკრეტული ძეგლი. ჩატარეს კვლევის სამუშაოები რომელიც ასევე უკანონოდ იყო გაკეთებული, გამომდინარე იქიდან, რომ არ შეუთანხმდნენ ისინი კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს და საერთოდ არავის. Და იქ მისული ადამიანები
ამბობდნენ რომ საქმის კურში იყო გუბერნია, საქმის კურში იყო ადგილობრივი ხელისუფლება ახალქალაქის, თუმცა არავინ საქმის კურში არ იყო. Მიუხედავად იმისა, რომ ეს ტაძარი დაშენებულია ზედნაშენი არის მოგვიანებითი პერიოდის, ძალიან გვიანდელი, სადღაც 19 საუკუნის შუა პერიოდია, საძირკველი, რომელზეც არის დაშენებული ეს კედლები, არის ბევრად ადრეული. Ro, s-a dat 65-70 cm de asta zircueli sigrmeși. Da, aranairi, snari, scoali, turme, arșei nișneba. Rats, tau istavat nișne, au simas, robeura, tadreulia, s-a dat metre sau cu nende minis. Camodieba s-a scris am artlis codexis, ora s-a urmuz da metrame de secundă, muhlis, pirueli, nazili, tnaic, orat, gulis, hmops, arheologiul obiect, ce nebis mieri, sahi, samușau, obis, armoebas, arheologiul samușau, obis, nebartuis, gareșe. An arheologiul obiect, ce ganzrah, se mokmedebas, ramat, misi, dazia, neba, an ganat, gureba, gamoicuia. An rișe de gadec, verher, deba, misi, data, rireba, identificireba, da masten, dacă obșire bulis, hom, nișnolovani, sameț, niro, informații, smopoeba. Mumhtari izjeba jarimit an tavisuplebis aghkvetit vadit 2 წლამდე.